მე მასაც წარმატებას მიაღწიოს ახალ საქმეს რომ მოკიდებს ხეს უკვე კრიზისთან აქვს საქმე. ჩვენ ვიცით ყველაზე გვიქნებით თუ არ ვიქნებით. ეს გამუდმებ ჟამს უნდა ფიქრობდეთ ამაზე. საკუთარი თანაგუნდელებისგან განსხვავებით ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში დაბრუნებას პოლიტიკურ კრიზისს უკავშირებს საპარლამენტო უმრავლესობის დეპუტატი ზაზა პაპუაშვილი, რომელმაც მართულ გუნდში პოლიტიკურ კრიზისზე საუბარი პირველმა დაიწყო, თვლის, რომ ექსპრემიერის დაბრუნება ქართულ ოცნებაში ყველაფერს თავის სახელს დაარქმევს. უმრავლესობის დეპუტატი ივანიშვილის დაბრუნების შემდეგ ცვლილებებს ელოდება როგორც აღმასრულებელ, ისე საკანონმდებლო ორგანოში. პაპუაშვილი არც იმას გამორიცხავს, რომ ივანიშვილის დაბრუნებას ოცნებაში შეეწ ცირო სკალაძის ან კობახიძის თანამდებობაც. საჭიროა ეს დაბრუნება და მე ვფიქრობ, რომ ამ დაბრუნებიდან მე ველოდები ბევრ ცვლილებას. ამის ჩამოთვლა ახლა მე არ გამიჭირდება, მაგრამ უფრო კარგად დაფიქრება ჭირდება. თუმცა კარგად ვიცი რა ცვლილებებით შეიძლება განხორციელდეს თუ პარტიაში და თუ ხელისუფლებაში. შესაძლებელი არის აღმასრულებელი და გენერალური მდივნის თანამდებობები დატოვონ კალაძემ და კობახიძემ ბატონებზე. არ ვიცი, მაგრამ შეუძლებელი არაფერი არ არის. თუ საქმეს დაჭირდა, საქმეს, ანუ გულისხმობთ ქვეყანას და საქართველოს. ჭირდება ქვეყანას. კრილობა ამისთვის არის და გამოჩდება ყველაფერი როგორ არის და ამაში მივიღებთ აქტიურ მონაწილეობას. არ მომწონს, რომ ადამიანს ასეთი რამე ბევრი რამე გაკეთებული, აი ესე დაბიო ენით ელაპარაკებიან და ასე მოიხსენიებენ. ივანიშვილის დაბრუნების შემდეგ, რომ დეპუტატების ნაწილი მზიდან ჩრდილში გადავა, დარწმუნებულია დავით ჭიჭინაძე. დეპუტატი თვლის, რომ ქართული ოცნების დამაარსებელთან კონკურენციას ბევრი პოლიტიკოსი ვერ შეძლებს და შესაბამისად ისინი პოლიტიკური სცენიდან პოლიტიკურ კულუარებში დაინაცვლებენ. მე ვფიქრობ, რომ ირაკლი კობახიძეს იმდენად მნიშვნელოვანი როლი აქვს ქვეყანაში, მინიჭებული პარლამენტის თავმჯდომარეა და 150 დეპუტატის გაძღოლა ბევრად რთული მისია და ძალიან ბევრი დრო ჭირდება ამას და შესაბამისად ეხა ალბათ პარტიაზე ნაკლები დრო შეიძლება. საერთოდ ხო ხედავთ პრემიერ-მინისტრის თავმჯდომარეობიდან გადადგენთ, რომ პარტია სხვანაირი სტრუქტურაა, მას მეტი დრო ჭირდება. როდესაც არის ისეთი პოლიტიკური ფიგურა პოლიტიკურ ველზე, როგორც არის ბიძინა ივანიშვილი, მე ვფიქრობ, ეხა ყველას გაუჭირდება მას კონკურენცია გაუწიოს. ექსპრემიერის პოლიტიკაში დაბრუნების შემდეგ პირველი ცვლილებები პოლიტიკურ საბჭოს შეეხება. 21-კაციანის შემადგენლობიდან თანამდებობას დატოვებს გიორგი კვირიკაშვილი, რომელიც აქამდე პარტიის თავმჯდომარის პოსტს იკავებდა. გავრცელებული ინფორმაციით, პრემიერის საბჭოს რიგი წევრად დარჩება. გამორიცხული არაა, რომ საბჭოს წევრების შემადგენლობასთან ერთად მათი რაოდენობაც შეიცვალოს. მე შევთავს იქ ხედავ, სადაც გადაწყვეტს ქართული ოცნება და სადაც გადაწყვეტს ჩვენი ქართული საზოგადოება. მე მგონია, რომ ხოლ ჩემზე ბუნებრივი არ დგას ეს არც ეს ქვეყანა და არც პოლიტსაბჭო. როგორც გადაწყვეტს ჩვენი უმრავლესობა, იმ გადაწყვეტილებას დავემორჩილები. რაც შეეხება ცვლილებებს, ამაზე ბუნებრივია ხა დეტალურ ინფორმაციას ვერ მოგაწოდებთ, იმიტომ რომ ჯერ არაფერი არ არის გარკვეული. კვირიკაშვილი რა სტატუსით შესაძლოა დარჩეს პოლიტიკურ საბჭოში? ვერაფერს ვერ გეტყვით. ვერაფერს ვერ გეტყვით. რაც შეეხება კალაძის და კობახიძეს? ყველანაირი გადაწყვეტილება, რომელიც იქნება მიღებული, წინასწარ ბუნებრივია ვერაფერს ვერ გეტყვით, მაგრამ ყველანაირი გადაწყვეტილება ეცნობება, რა თქმა უნდა, ჩვენს საზოგადოებას. მე თუ რაისვა საკითხი ნებაყოფლობით ვინ კაცის პოლიციაშიდან, რომ მე ერთხელ დავაყენებდი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საქმე მაქვს პოლიციაშიც გარიშეს და უჩებოცას კარგად გაასწავლე თავს. თუ ეს გაინტერესებს გითხარი. ანუ თქვენ აღარ გინათ პოლიციაშიში რომ იყოთ ბატონო თემურ? არ არის ჩემზე დამოკიდებული, როგორც დაჭირდება საქმეს, ის როგორც დაჭირდება, ის იქნება, მაგრამ თუ მოხდება მეთქი ეს არა, არ არის ძალიან დიდი ტრაგედია, არის ძალიან ჩეულებრივი სიტუაცია. მე ყოველთვის ვიყავი ხათუნ ბიძინა ივანიშვილის გვერდით და ეხაც მის გვერდით ვარ, რა თქმა უნდა, გამიხარდა, როცავით არ გამიხარდა, დაბრუნდა, გამიხარდა და ვიქნები მის გვერდით. თუ პარტიის ხელმძღვანელობა გადაწყვეტს, რომ საჭირო არ პოლიციაში, მე თქვია, რომ იყავი პოლიციაში, თუ არა ვარ საჭირო და უკეთესები იქნებიან და ახალგაზრდები იქნებიან, კი ბატონო, არა დიდი პრობლემა არ არის, რა შეიძლება. თქვენ თვლით, რომ საჭირო პოლიციაში რომ დარჩეთ? მე როგორ გითხრათ, მე რომ ჩემი ოჯახისთვის ვარ საჭირო, ვიცი და ეხა ქვეყნისთვის და პარტიისთვის საჭირო ვარ თუ არა, იმას ხელმძღვანელობა ყავს თავისი, აგერ შეიცვალა ახალი თავმჯდომარეა, თუ ვარ საჭირო, ვარ საჭირო, თუ არა ვარ საჭირო, არ ვიქნები.
ერთადერთი, ვისაც საკუთარი პოსტის მომავალი გარკვეული აქვს, კახიკალაძეა. პარტიის გენერალური მდივანი დარწმუნებულია, რომ ის პოლიტიკურ საბჭოში საკუთარ პოზიციას შეინარჩუნებს და დიდი ცვლილებები მას არ შეეხება. რა თქმა უნდა, ცვლილებები იქნება, რა რაოდენობა დარჩება, ვინ იქნება, ამას უახლოეს მომავალში ძალიან მალე გაიგებთ თქვენც და საზოგადოებაც. ამას უახლოეს არ არის რამე. კი, დავრჩებით, რა შეეხება თვითონ ხრილობას თუ როდის გამართება და უახლოეს დღეებში ეს იქნება ცნობილი, ცნობა მაისის დასაწყისში. ქართული ოცნებიდან წასული თამაზ მეჭიაური მისი ჯგუფელის და ბავშვობის მეგობრის პოლიტიკაში დაბრუნებას პოლიტიკურ კრიზისს უკავშირებს თავად ოცნებაში. თამაზ მეჭიაური თვლის, რომ ივანიშვილის პოლიტიკაში დაბრუნება იმ განხეთქილებას, რომელიც ოცნებაში უკვე ერთ თვეზე მეტია, უმოკლეს დროში დაარეგულირებს. ძალიან დიდი რაოდენობით შემოვიდა ქართული ოცნება პარლამენტში და ფაქტიურად მიიღო უკონტროლო ძალაუფლება, უკვე შიგნით მოხდა უკვე გარკვეული დაჯგუფებების შექმნა, რომლებიც თავისთავად ცხადია, ცდილობდნენ თავისი გავლენის სფეროების გაძლიერებას. ყოველივე ამას არ შეიძლება არ მივეყვანეთ რაღაც გარკვეულ დაპირისპირებამდე შიგნით, რომელსაც ვერავინ თუ არა თვითონ ბიზინა ივანიშვილი ვერ დაადგავდა თავს და ეს ავსებით ლოგიკურიც იყო. ვირა თანამდებობა შეინარჩუნებს პოლიტიკურ საბჭოში და ვინ დარჩება ქართული ოცნების რიგითი წევრი, ეს პოლიტიკური საბჭოს დიდი სხდომის შემდეგ გახდება ცნობილი. სწორედ ამ სხდომაზე გადაწყვეტს ქართული ოცნების ახალი თავმჯდომარე, ვინ იმსახურებს მის გვერდით ყოფნას და ვინ რიგით დეპუტატობას.